Devlet kırmında ve savunma am organizasyonu kanunu biz kısa. Onun mas irmeli daha etay işlem çöndü. Başüstüne de kanun için eskuli skolalarım ramen ayratusin atma halkı kan asparlesi de sözbadır başı kanun için öyle. Şabetileba, irmeli şabetileba işi korum. Mimat dinit. Ხელოვნების გზამ მიაშლინა მთავრობაში, მთავრობას რომ, ესე იგი ჩვენ ვარსებობთ და აუცილებელია რომ საზოგადოებაში გამოჩენილიყო. პირველად საქართველოში ჩატარდა თეატრი უსინათლოებისათვის, სადაც ვესწრებოდით უსინათლოები, მათ შორის მეც, და ეს იყო ისეთი სპექტაკლი, რომ თვითონ უსინათლოები ემოციებს ვერ მალავდნენ, რომ ესე იგი ასეთინაირი თეატრი ჯერ არ ჩატარებულა და ამან გამოიწვია ის, რომ ხშირად და დღესაც ვთხოვე, რომ იქნებ შეიძლება კიდევ. თვით უსინათლოთა როლებს თამაშობდით თქვენ? ხო და ის უსინათლოსთვის ყოველთვის ინტერესიანია. აუცილებლად თავის თავს წარმოიდგენს მაშინ უსინათლო. ორჯერ ჩატარდა, ერთჯერ პიესის ჩატარდა და მეორეჯერ სპექტაკლი და ამ ორმა მნიშვნელოვანი სახე მიიღო უსინათლოებისათვის. ძალიან კარგად იყო ჩატარებული, პროფესიონალი მსახიობები ასრულებდნენ და თქვენ წარმოგვიდგენიათ უსინათლო კაცი, რომ ემოციით თუ უსმენს ამას, რომ ვერ ხედავს და უსმენს და აღითქვამს, ეს არის დიდი დამსახურება თქვენი ბრალი. ო გეჭკუბო, ხენდა წინდა შეგეხოთ და საერთოდ დიდი სიამოვნები დაკაცრავდით. უმჯობესია წავიდეთ. მოიცადეთ ჯერ არ დავითარებია. მე სისხლით როგორც ხუნის მათ. დიდი სიამოვნები დაკაცრავდით. თქვენ ჩემი მთელი შემოქმედება გაანადგურეთ. განწყობაც კი ჩამიტანით. მე ჩემი ნაწერები. აი, ახლა საერთოდ გადავალჩქოვი და ახლა მე გავასრულებ ყველაფერს. ეს ახახო უნდა ვტიროთ, რადგან გამომიცა. სადგა? დამშვით. ხო, მაგარი ემოციური ხალია, შეიძლება ითქვას გიჟი. აი მე მომიტანე ჩემი ფურცლები დროზე, დროზე, დროზე წამოვიდა, წამოვიდა ემოციები უნდა ჩავწეროთ. რა ახლავე? ხო, მეუბნებოდეთ. მოკლედ, ყველაფერს მოვაწესრიგებ. თქვენ არ ინერვიულოთ, ახლავე ახალგაზრდებს მოგართეთ. მანამდე კი საუკეთესო კონიაკით დატკბით. მიართვი ბატონს კონიაკი. ისე მართლაც კარგი კონიაკი აქვთ. ხო, არ გაგიჭირდებოდა მის მოპოვება. მოდი ჩვენ გავიმარჯოს. შენი სადღეგრძელოები ღამარდა. ამით რას გავიმარჯოს? ტყუილს. რომ მომტყუილს. ახლა რომ ვითამაშეთ თუ იმ ტყუილს ერთად რომ ვიპარეთ. არც ერთს და არც მეორეს. ნაბა. ტყუილს შენს კრებულთან დაკავშირებ და ვითომ მოლაპარაკებას არარსებულ გამომცემლობას. მსგავსი არაფერი ყოფილა უსინათლოებისათვის საზოგადოების მხრიდან. თანამარტო რომ სპექტაკლი და ისე ჩვენებია? არა, ჩვენ მარტო ერთი ვიცოდით უსინათლოთა, იგი მე ვხედავ მზე დუმბაძის ნაწარმოებიდან უსინათლო ადამიანი გოგონა რო თამაშობს. ხატია. და დანარჩენი? აბა, ვერავინ ვერ იტყვის, რომ ჩვენ უსინათლოებისათვის ასეთი ასეთი რაღაცა გავაკეთეთო. ამან სხვათაშორის მარტო მე კი არა, ბევრი უსინათლოს ჩააფიქრა. ხო და ეს იყო უსინათლოთა
ხარეს შემოგრუნება საზოგადოების. მე ასე ვთვლი, რომ ძალიან დიდი დამსახურება იყო თქვენი, რომ ეს უსინათლო ხალხის ცხოვრებას შეხედეთ თქვენი თვალით. დამაცადეთ, ახლა მე ვერთით მოგიწერით. სათხა, ხმა ამოიღეთ, ეგებ უფრო ადვილად მოგაკლოთ, საით წავიდეთ. აქვე ვარ, თქვენზე ვხედავ. საშუალოს რაღაცა. უმჯობესია, მიდნა ფეხია მოიწვა. სათუსკად ვარ თორე თქვი, ჩვენს ნახომ არ გადავხოთ. წამოდგომას ვერ ვიდოთ. კი მაგრამ, რატომ გაგოცავთ? ის მაინც მაცოდინა ვის გვერდით ხდება. Что спокойно так, не буду говорить с тобой. А вот и плюс полагали на теле. Рагада вчения. Что-то царствовал, да, мы с тобой сейчас забудем. А ты так вибара чумат и как это? Экклесиаши ховар вар. Какой ховарец и сапат? Когда сати ты умар, шиши не кровь. Ховарец, удали сапцал. А сам гони салку не арат, не ватал. Раз и сам, да, бежда, да, сюда, ну, чучу. Да, но молодрос, париш, чирис, да, агулас. А вот у нас вербеда, фрайку, вине мати, вишеми, фолосом. Ай მე გონი ვერ არის ხედავს ახალი მეცნიერი გვჭირდება ჩვენს რჩევა სკოლა ყურად არიღებს თანაც უკვე ბევრი ვარ და საქმეს ვეღარ აღვდის თავშესაფარში ფალფილული მხოლოდ ეს ჩვენი უნდელია და კიდევ სამი მონაზონი ყველა მარკები ჩვენზე ბევრად ხნიერი ეჭვიც არ ემყარება რომ ზაერია და ახლა ვინ იცის ამაუდგვეძებს მაინც აი წავიდა რა უხლებით მიგვაკოთ თისანაბარა ზელძაც ზარდა და ხარებს გაიმოა კაცებს ლაპარაკის ღირსადაც არ ვთვლის, მას ჩვენ არას წარმოვადგენთ. ეს მიკნა ბიჭებს მა. აკაჩ ჩვენთან. მიხვა. ხოხ. შემიწა. თავისი ბუნებით სადაც კი ერთჯერ გაივლის ის ყველაფერს არიქვავს სად ქვაზე ფეხს ამოიგრავს ის ადგილი იმან იცის ხო და ამიტომ სასურველია რომ უსინათლოებმა თავისი გონებით ყველაფერს ჩუნდა ჩაწვდე. მე და უსინათლოები ხო საათების სახლში რო ჩატარდა კონცერტი და იქ ესები ამანაც გამოიწვია ისეთი მღელვარება და ისეთი თანაგზრობა რომ მოსვლის შემდეგ ჩვენ ჩავატარეთ ხსნა და იყო განხილვები რომ როგორ რანაირად ჩატარდა ეს ყველაფერი და ამას ძალიან დიდი თანაგზრობა და ის გამოხატეს უსინათლოებმა რომ ხშირად ტარდებოდეს და ასეთი გონიციებები და ასეთი სპექტაკლები და მოგაკითხულო რომელსაც 20 წელია გინახავ. კარგი რა სწორდები რა დამშვიდე. ცოტა დიდი. არა. მიაქედამდე წავიდე. ну захо ратом კიდევ 20 წელი დაიკარგები და თან რაღაცის გამხელა გიგო გადავიფიქრე ახლა ამ თამაში თავიდან აღებ მითხარი არაფერს არ გეტყვი გამიშვი აქედან 100 არ გაგიშვი ხელი გამიშვი მეტკინა თქვი შენ აგაგიშვი გამშვიდი ბატონო შენ საერთოდ მიგეკითხება თავი დამანებე გამიშვი ხელი თქვი რას მიმალა შენ ავად მიყოფი ხარ ვიცი არა გელოდები არა გამთა მიხვე ასე ნუ მაიცულებ პოლიციაში დავრეკო კარგი გეტყვი როგორ ხელი გამიშვი სასო შენ შვილი ყავს რა
შენ უკვე დიდი გოგო ხარ. ხო, როგორ რანაირ? ჩვენ რომ დავშორდით ფეხმძი მე ვიყავ. მაგიტომაც შეგიჭდი შვილი ვიყოლიოთ მეთქი, შენ კი? მე კი დამიმალე. ხო, დაგიმალე, დაგიმალე, დაგიმალე. გასაგებია. სულ ეს არის? მეტი არაფრის ქვეშე გიწელი. გაუგნებული ხარ, შოკირებული ხარ, გახარებული ხარ, რა ჯანდაბავშვის ხმა ამოიღე. რას დამგახარ, ამე მაინც მითხარი. ვიქტორია, მოდი ჩავთვალოთ, რომ ერთმანეთი საერთოდაც არ გვინახავს და დაუბრუნდით შენს მაგალითს. ხო. შეიძლება უსინათლო ხალხი საერთოდ შეზღუდული პასუხის ველობის პიროვნებები საზოგადოებამ დაივიწყოს. არ შეიძლება ესე გამოთიშვა იმათი? არ შეიძლება. ის გინდა უსინათლო იყოს, გინდა ხეიბარ იყოს, გინდა რაღაცა სხვადასხვა ნაკლი ვისაც აქვს ფიზიკური არა, არ შეიძლება იმ ხალხის საზოგადოება და განრიგება. აბა შეჯიბრის სახე არ აქვს და ასე ვთქვათ, უბრალოდ შევაკვირდეთ, ეს პრობლემა არა, ცოტა ბანძის დაგეკმაყოფა ხო საერთოდ ის. და ასე ხაც არ წავა. და დავისმოთ ჩვენი აქცია მე ფოტოების ჩატრა იქნება, მე გადავინაცხდი ის ისტორია. That shades on your eyes and your heels so high that you can't even have a good მოქმედებით ჩვენი კოლექტივი დიდად კმაყოფილია. იმიტომ თქვენ გამოგვიყვანეთ თითქმის ჩვენ საზოგადოებაში, ასე შეიძლება ორგანიზაციამ ამ პროექტმა დიდი შტაბეჭილება დატოვა უსინათლოებს შორის. მე თავშიც ვთვითა ეხოს ლაპარაკობ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უსინათლოებისათვის. ეს რა თქმა უნდა ცოტაა დღეს, ძალიან ცოტა, მაგრამ მომავალში ალბათ გაგრძელდება ამ პროექტის მნიშვნელობა და თქვენ ალბათ გააგრძელებთ, იმედი მაქვს რომ გააგრძელებთ.